ხალხალოკის ადგილია, რომელიც ხელისუფლებას დავიწყებული აქვს. ასეთი ადგილობრივების აღქმა სამცხე-ჯავახეთის ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში, სადაც დღეს კოალიცია ცვლილებისთვის გვარამია მელია გირჩი დროამ ადგილობრივი ოფისი გახსნა. კოალიციის წევრებსაც და მათ მხარდამჭერებსაც უჭერთ ისეთი სფეროს დასახელება, სადაც ახალქალაქში დღეს პრობლემა არ არის. ამიტომაც არჩევნებს და არჩევნებში გამარჯვებას იმედით ელიან. Выбыла из центра внимания. Ахалкалаки ამორიცხულია ცენტრალური ხელისუფლების ყურადღების ცენტრიდან. ეს ცხადად იგრძნობა. სოფლის მეურნეობა განადგურებულია. არანაირი სამუშაო ადგილი არ არსებობს. საქართველოს კონსტიტუცია არ მუშაობს. სამაგიეროდ მუშაობს ოლიგარქების, ფეოდალებისა და სუსის გაგება. ჯავახეთი არის ძალიან მდიდარი თავისი მიწით, ასევე საძოვრებით, ასევე ტბებით. მას აქვს ტურიზმი და ჯავახეთს აქვს ტურისტული პოტენციალი. კოალიცია ცვლილებისთვის არის მიზანი ჩვენი მთავარი, რომ საქართველოს შეგახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა და ევროკავშირის წევრობასთან ერთად ზუსტად ეს სიკეთეები, რაც არის ჯანდაცვის მიმართულებით, პენსიის მიმართულებით, ძვირადღირებული ბაზრის მიმართულებით, ყველა ეს სიკეთე შემოვა უკვე რეგიონში და რეგიონის მოსახლეობა დააღწევს თავს სიღარიბეს. 2008 წლიდან დაწყებული აგერ აშოტ რაისიანი და მამამისი ცდილობენ ამ ქალაქში ცვლილებების შემოტანას, მაგრამ არადადგა ეს მომენტი. მნიშვნელოვანია მთლიანად საქართველოსთვის ცვლილებები, თუ გვინდა რომ წინ წავიწიოთ. Наше население ему доверяет. ეს ერთადერთი პარტიაა, რომელსაც ჩვენი მოსახლეობა ენდობა, ამიტომ მათ აქვთ ჩვენი სრული მხარდაჭერა. ჩვენ აუცილებლად მოვიგებთ არჩევნებს. იმ პრობლემების გადაჭრა კი, რომელიც მოსახლეობას აწუხებს, მხოლოდ ამ პოლიტიკურ ძალას შეუძლია. კოალიცია ცვლილებისთვის ოფისი დღეს დინოწმინდაშიც გაიხსნა. გაერთიანების ლიდერები ადგილობრივებს არჩევნებში მონაწილეობის მნიშვნელობაზე ესაუბრნენ და განაცხადეს, რომ ხელისუფლების ცვლილება და ქვეყნის განვითარების ახალი ეტაპის დაწყება ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია. штаби, რომელიც ყველაფერს გააკეთეს იმისათვის, რომ ადგილობრივი ფეოდალები დამარცხნენ ნინოწმინდაში. თუ სადმე არის განცდა სახელმწიფოებრივი დასაბრუნებელი, დიახაც ეს არის ნინოწმინდა. მოქალაქეს უნდა დაუბრუნდეს განცდა, რომ ის არის ბატონ პატრონი ამ ქვეყნის და ამ სახელმწიფოსი და არა ადგილობრივ ფეოდალებს უნდა გქონდეს განცდა, რომ თითქოს ისინი არიან ბატონები. აქ არიან პატარა ბიზინა ივანიშვილები, ციდე ბიზინა ივანიშვილები და კოალიციური მართლობა წარსულს ჩააბარებს ნინოწმინდაში ოლიგარქების მართლობას. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთად შევიძლიათ ბევრი რამე კარგის გაკეთება არა მარტო ნინოწმინდისთვის, ან თელ ქვეყნისთვის. ძალიან მიხარია, რომ ოპოზიციაც მოდის, ჩვენს უნდა ძლიერი ოპოზიცია, რომ ერთად გავაკეთოთ ეგ საქმეები. კიდევ ერთი ოფისი ცვლილებისთვის დღეს ასპინძაში გაიხსნა. პარტიის ლიდერებმა მხარდამჭერებთან სოციალურ პრობლემებზე და ასევე ამ პრობლემების გამოწვეულ მიგრაციაზე ისაუბრეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ქვეყნისა და თითოეული მოქალაქის საკეთილდღეო დახვა ისტორიის სწორ მხარეს უნდა დადგნენ. ძალიან სამწუხაროა, რაიონს, რეგიონში ერთ-ერთ ისტორიული მემკვიდრეობით ძალიან გამორჩეულ რაიონს არ უნდა ქონდეს ის პრობლემა, რომელიც პრობლემას თითოეული ასპინძელისთვის სასწოცხლოდ მნიშვნელოვანია. წლებია მილიონობით თანხა იხარჯება ასპინძაში და ყველაზე მთავარი პრობლემა ვერ გადაწყდა ამ ადამიანებისათვის სუფთა სასმელიცხით უზრუნველყოფა. მთავარი რაც ჩვენ უნდა შევცვალოთ 26 ოქტომბერს და დავასრულოთ ამ ქვეყანაში, არ უნდა უყალოდოთ ამ ქვეყნის ეროვნულ ინტერესს და ჩვენი შვილების მომავალს, მათ ევროპულ პერსპექტივას, ამ ქვეყნის განვითარებას, საყოველთაო კეთილდღეობას. ვერც კი წარმოიდგენ ისეთი ჭირება ასმინაში. სოციალურად უჭირს, ძალიან უჭირს. აი, წვალობენ ძალიან ბევრს, მაგრამ უკუგება ფაქტიურად არაფერი არ აქვს. ხო, პირველ რიგში მართლაც მადლობა ამ ხალხს, რომ მოვიდნენ. იმდენად შევიწროებულები არიან, იმდენად აი მართლა დუღჭირია ამათი ცხოვრება, მაინც მოვიდნენ, თუნდაც იმიტომ რომ იმედი აქვს, რომ რაღაცა შეიძლება. კოალიცია ცვლილებისთვის ოფისების გახსნას მთელი საქართველოს მასშტაბით გეგმავს. ხოლ ახალი ოფისები ადიგენში, მცხეთასა და ახალციხეში 26 აგვისტოს კი კახეთის რეგიონში გაიხსნება.